თავაზობ ვისაც ეგების რომ ახალციხეში არსებობს ტერმინალი, ნაცული ტერმინალი საფინანსო სამსახურის ტერიტორიაზე. დასაწყობდეს იქ. Პოლიციის დაცვა დგას იქ. ჩვენ წყნარად ვიქნებით, ისინი წყნარად იქნებიან. Როცა გადაწყდება კანონიერად ამ მინარეთის დადგმა არ დადგმის საკითხი, ამის მერე თუ გადაწყდება რომ უნდა დაიდგას, დაიდგას, თუ არა და ვერ დაიდგმება. Და რაც დავარია, საკრებულოს მიღებულია კანონიერი გადაწყვეტილება ამ მინარეთის დემონტაჟთან დაკავშირებით. Ან ეს საკრებულოს გადაწყვეტილება თვითონ საკრებულო უნდა შეცვალოს, ან სასამართლოს უნდა შეცვალოს. Ჩვენ წინ უსწრებთ მოვლენებს, კანონიერი გზით ეს მინარეთი უკვე დაშლილია.